Ქუთაისის ამერიკულ კუთხეში შემოქმედებითი წერის კონკურსი ჩატარდა. Კონკურსში მონაწილეობა 30-მდე ახალგაზრდა მიიღო. Კონკურსის დაწყებამდე მონაწილეები მცირე სესიას დაესწრნენ. Მენტორისგან ინსტრუქციები მიიღეს და სწორედ ამის შემდეგ მიეცათ მათ დრო თემების დასაწერად. Ეს არის შემოქმედებითი წერის კონკურსი ინგლისურ ენაზე, რომელიც ტარდება მშვიდობის კორპუსის მიერ ყოველ წელს. კონკურსში მონაწილეობას ღებულობენ სკოლის მოსწავლეები, მარტის თვეში გამოვლინდებიან გამარჯვებულები, რომლებიც შემდეგ მიწვეული იქნებიან რეგიონალურ და საერთაშორისო კონფერენციებზე. Ამ კონკურსის შესახებ გავიგეთ ჩვენი დირექტორისგან, მასწავლებმა გადაცა მოსწავლეებს, რომელსაც შეეძლო დაეწერა ესე. Директор мог тхоре წამოსულიყავი კონკურსზე. ჩვენ წამოვედით და ახლა მე დავწერთ ალბათ. შემოქმედებითი კონკურსი ყოველ წელს მშვიდობის კორპუსის მიერ ტარდება. კონკურსი ხელს უწყობს ახალგაზრდებში კრეატიული აზროვნების განვითარებას.